მოგესალმებით და მოგესალმებით ჩვენს არხზე. ამ ვიდეოში ვისაუბრებთ საქართველოში სტომატოლოგიურ ტურიზმზე, მის უპირატესობები და მახასიათებლები. თუ ფიქრობთ ხარისხიან სტომატოლოგიურ მკურნალობაზე საზღვარგარეთ, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ჩვენ გადავხედავთ, რატომ ხდება საქართველო სტომატოლოგიური მომსახურების პოპულარულ მიმართულებად. გაიგეთ, როგორ დააკავშიროთ სტომატოლოგიური მკურნალობა სასიამოვნო დასვენებასთან. სტომატოლოგიური ტურიზმი საქართველოში გთავაზობთ მაღალი ხარისხის მომსახურებას ხელმისაწვდომ ფასებში. ქვეყანაში დასაქმებულია გამოცდილი სპეციალისტები, რომლებიც იყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებსა და მასალებს. ბევრი კლინიკა გთავაზობთ ყოვლისმომცველ პაკეტს, რომელიც მოიცავს მოურნალობას და განსახლებას. გარდა ამისა, საქართველო განთქმულია სტუმართმოყვარე გარემოთი და დასვენების ულამაზესი ადგილებით. ეს არის სამედიცინო დახმარებისა და სასიამოვნო დასვენების შესანიშნავი კომბინაცია. საქართველოში სტომატოლოგიური ტურიზმის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა არის ფულის დაზოგვა ხარისხის დარღვევის გარეშე. პროცედურების ღირებულება აქ მნიშვნელოვნად დაბალია, ვიდრე ევროპის უმეტეს ქვეყნებში, ხოლო მომსახურების დონე მაღალი რჩება. ბევრ კლინიკას აქვს საერთაშორისო სერტიფიკატები და მომხმარებელთა დადებითი მიმოხილვები. გარდა ამისა, განვითარებული ინფრასტრუქტურა აადვილებს კლინიკებში მოხვედრას ქვეყნის ნებისმიერი რეგიონიდან. თქვენ შეგიძლიათ დაეყრდნოთ ინდივიდუალურ მიდგომას და ყურადღებიან დამოკიდებულებას თითოეული პაციენტის მიმართ. თუ გსურთ გაიგოთ მეტი სტომატოლოგიური ტურიზმის შესახებ, იხილეთ სტატია დირექტორიაში. მასში ნახავთ დეტალურ ინფორმაციას საქართველოში სტომატოლოგიური ტურიზმის უპირატესობებისა და მახასიათებლების შესახებ. სტატია დაგეხმარებათ გაიგოთ, თუ როგორ უნდა აირჩიოთ სწორი კლინიკა და დაგეგმოთ მოურნალობა და შვებულება. შეიტყვეთ პაციენტებისთვის ხელმისაწვდომი საუკეთესო შეთავაზებებისა და სპეციალური აქციების შესახებ. გადადგი პირველი ნაბიჯი ჯანსაღი ღიმილისა და სასიამოვნო მოგზაურობისკენ. მოგწერეთ, დარეკეთ და დაგვიკავშირდით ქვემოთ ჩამოთვლილი კონტაქტების გამოყენებით.